ავიმე ხუთე ახლა კი საქმე დაასრულეთ რათა ისი გაკეთებაც ხალისით გეცადათ შეასრულოთ კიდეც მეორე კორინთელთა მერვე თავი მე11 მუხლი სულიერის გაგების ოქროს წესი მდგმარეობს არა ინტელექტში არამედ მორჩილებაში ფოსვალტ ჩემბერსი წარმოიდგინეთ რომ ჭაბუკი ხვდება ახალგაზრდა გოგონას ქალიშვილი მიმზიდველი ჯანსაღი ორგანიზებული შესანიშნავი მზარეული ბავშვების კარგი აღმზრდელი და რაც მთავარია სასიამოვნო პიროვნებაა ახალგაზრდა კაცი შეყვარებულია და ფიქრობს, რომ მასთან ერთად უნდა დარჩენილი ცხოვრების გატარება. ჭაბუკი შესაფერის მომენტში მუხლებს ძდგება, პატარა ყოცხსნის, რომელშიც მოელოარე ბრილიანტის თვლიანი ბეჭედი დيدებს და ქალიშვილს ხელს თხოვს. კაცის გასახარად ქალიშვილი იღიმება, შემდეგ სიხარული ткиვის, წრემლებადი ღრება და დამშვიდების შემდეგ ახლაცებული პასუხობს: დიახ, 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 არ მჯერა. ბედნიერი წყვილი ერთმანეთს ეხვევა. ემოციები ჯერ ისევ არ დამსხრალა, ქალიშვილი ჭაბუკს თვალებში უყურებს და მგზნებარედ პირდება. იდებული ცხორება გvecნება საუკეთესო მეუღლე ვიქნები მშვენიર სახს მოგიწყობ გემრიელს ადილებს გაგიმზადებთ შენ და ბავშვებს ვიქნები ჯანსაღე ჩავიცვამ მოდურად და ნებისმიერ დროს მზად ვიქნები შენი სიყვარულისთვის ახალგაზრდა კაცი ფიქრობს ოო შესანიშნავია ყველაზე ღბლიანი კაცი ვარ ამ ქueგანაზე ამის შემდეგ ხალი კიდევ ერთ საყურადengo განაცხადს აკეთებს რა საპირველიო სხვა კარგი ბიჭებიც არიან რომლებიც ჯერ კიდევ მომწონს ამიტომ დრო გამოშვევით მაცად შეხვდები ელდანაცე მიჭაბუკიენის ბორძეკი თამოთქვამს ასი არ გამოა რატომ ზwirფასო А хол газдасына чауарда, ganskekutreghuli momentigatsamtwerda, aghmafrena ki gakra. Misi goneba dadzabuli mushaops, nu tu iskhumrobs, nu tu sheizleba asatrameze khumuroba mas shemdeg rats kheli utkhove. Ukherkhuli sichumis shemdeg, romelits mas saukunod moechna, khališvili amaghlebuli ganqobis dabrunebas tilops da entuziazmit <imitation> midis datmobaze. <imitation> Kargi, rakhanasia, ra sitqitu tseli tsatchim kholod ertxdes gavatarab chemz dzvel sheqvarebultan. Tel 364 dges shen mogizquni da mat ertadert dges da utkhmob. ახალგაზრდა ყურებს არ უჯერებს. ახლა უკვე ცხადია რომ არავითარ ხმરોბას ადგილი არ აქვს და ქალიშვილი სრული სერიოზულობით ლაპარაკობს. ჯაბუკი ისევ პასუხობს, არც ეს გამოდგება. ახალგაზრდა ქალი შეფიქრიანდა მაგრამ ისეთი შეყარებულია რომ ცდილობს ჯაბუქს კიდევ უფრო უკეთესი გარიგება შეstownazos. კარგი რა სიტყვი 4 საათს წელიწადში. ძულ შეყარებულებს მხოლოდ 4 საათს დავუთმობ. არა, ამჯერად უფრო მткиცეთ ამბობ ჯაბუკი. ქალიშვილი არ ნებდება. რა სიტყვი წელიწადში 20 წຸດდゼ, მხოლოდ ერთჯერადისი ამონება საწოლში სხვა შეყوارებოდან. არა. ქალიშვილი ვედრებაზე გადადის თანხმობის მიღწევის იმედით. წირფასო მეშენ მიყარხარ, ფაქტობრივად შენზე ვგიჟდები, ნებისმიერ მამაკაცზე მეტად მიყარხარ, მაგრამ ეს საჭიროება მაქვს. სხვა კაცებთანაც მინდა ვიყო. უბრალოდ არ შემიძლია მხოლოდ ერთ კაცთან გართობა. მართლა მინდა შენი ერთგულება დავიცვა და ისიც ვიცი რომ სხვა ურთიერთობების გაწყვეტა მართებული საქციელია მაგრამ რეალურად ემსჯელოთ ირგვლივ რამდენი მაგარი ბიჭია და მათი ყურადღება მსიამოვნებს რატომ უნდა შევიკავო თავი ნუთუ შეუძლებელია ორივეს მიღება ახალგაზრდა კაცი იმდენად იმედგაცრუებულია რომ ამjerზე პასუხი საერთოდ არ გასცა რამდენი მეუღერხული წამის შემდეგ ქალიშვილი نازეხმით ამბობს მინდო და გულტრფელი უყოფილიყავი ვფიქრობ მეტისმეც მოიཐხოვ მინდა სრული ცხოვრებითი ცხოვრო ჭაბუკმა უკვე საკმარისად უსმინა მას ეს უკვე აბსურდია თქო მან ჩვენ აღარ დავხორცინდებით მე შენთან შეხwebdriver აღარ მინდა ისინი თამილ ცხოვრების ხელგზას დაატკნენ მოდი ვიფიქრო თამაზე ჩაბუკი შესანიშნავი პიროვნული თვისებების მქონე მომხიბლავ ქალ შეხვდა იგი შეუდარებელია ოჯახური ცხოვრების ნებისმიერ ასპექტში უყარსის მზადაა მის იმ მოსახურებისათვის და მისთვის საუკეთესო სურს ქალიშვილი აღთვანებულია მასზე გათხოვების პერსპექტივით ეს ყველა ფერი შესანიშნავად ერთგმის ერთმანეთს ახალგაზრდა კაცმა წელიწადში მხოლოდ 20 წუთით უნდა დათმოს სოლი და სხვაკածთან გაуშواس. რატომ მეציნა აღმდგება იგი ქალის შემოთავაზებას და საკირველია პასუხი ცხადია. ქალმა მას მთელი ცხოვრება და გული უნდა მიუძღვნას. მან იცის რომ ეს კარგი საქციელი იქნებოდა და გარკვეულ დონეზე უნდა კიდეც, მაგრამ რეალურად მეტისმეტად მიצבებულია სხვა ახალგაზრდაებს. ერთია კონდეს სურვილი და მეორე განახორციელო იგი. არცერთი საგადმოაზრონე კაცი არ დათანხდება ასეთ ქალზე დაქორწინებას. მაშ რატომ გონია რომ იესო ისეთი პატარძლის წასაყვანად დაwrundeba რომელიც ხსენებული ახალგაზრდა ქალის მსგავსად იქცევა მოდეთ კიდევ ერთხელ გავიხსენოთ უფლის სიტყვები მოწაფეებთან ერთად ხალხსაც მოუხმო და უთხრა თუ ვინ Wesurs გამომყვეს უარqos თავი აიღოს თავისი ჯვარი და გამომყვეს რადგან ვისაც სული შენარჩუნება სურს იგი დაკარგავს მას ხოლო ვინც ჩემი ან და сахарების გულისათვის დაკარგავს სულს იგი შეინარჩუნებს მას მარკოზის მერვე თავი 34-35 მუხლები ურამდღე მიიაქციეთ რომ სიცოცხლის შენარჩუნების სურვილი ყოველფერს ფასად დაგუჭდება. იესოს არ უთქვამს ვისაც ჩემი გულისა თუ სულის დაკარგვის სურვილი აქვს ის შეინარჩუნებსო მას. სიცოცხლის გაწირვის სურვილი საკმარისი არ არის. ასეთ შემთხვევებში არავითარი განსხვავება არ იქნება თქვენსა და წეგანდელ ამბავში მოყვანილ ხალიშვილ შორის. самкароში ყველაზე შესანიშნავ პიროვნებასთან აღთქმით ურთიერთობაში შესასვლელად ფლიანად უარი უნდა თქვა თქვენს ცხოვრებაზე რაც თავისთავად გuliskhmobs მის ხელმძღვანელობას ცხოვრების ყველა ასპექტში საინტერესოა რომ ბიბლია ღმერთთან ჩვენს ურთიერთობას ქალისა და მისი ქმრის ურთიერთობას ადარებს პავლე წერს ამიტომ მიატოვებს კაცი თავის მამას და დედას და მიეწება თავის სოლს და ორივენი ერთხortsat იქნებიან დიדיה ეს საიდუმლო მე ვამბობ ქრისტესა და ეკლესიაზე Episculta mekhutetavi 31 32 mokhlebi. Miuchedavat imisa rom Pawliam mititebas solkmrits saquradgebot ambobs Nathalspens amthalsachinoebis cheshmaritebas IOS-tan urtiertobashi. Artserti katsiar da korzindeba Khalze, romelits mas chkhorebis mizgnis dapirebas miscems da rialorat ase armoikhtseva. Rogor pikrobt, shegvizlia chvents ase movekhcet IOS-os? E Savaraudot soret amitom tserda Iakobi, mrushno gana aritsit rom tsuti soplis megobroba ghtis mtroba. Ася я висацути софлис меговроба сурс иги гвтис мтерехдеба якобис меотхе тавис меотхе мохле акат чанц злиери хазгасма ормаги ганцхадебит эс аргахлавт убрало сакитхи эс гмертан чешмарти уртიერთობის арсебити მხარიя мрушия адамი როמלмац ахтхма ერთ ადამიანтан دادო реалуратки арუებს მას და схواسтан კავშირს ეძებს ასეთი пироვნება დამავალდებულებელი შეთახმების ერთგული არ არის აღთქმა რომელიცაც იესოსთან დდებთ, საკუთარი თავის უარყოფას და ჩვენ სირგლი ვარსებული ამქვეყნიური სისტემისათვის ზურგ შექცევას ნიშნავს. არ უნდა დავთანხმდეთ უფლისათვის ჩვენსრულ ერთგულებასა და მორჩილებაზე ნაკლების შეთავაზებას. ეს ნიშნავს, რომ მისნებას და სრულებს ჩვენ ზემაღლა დავაყენებთ. ჩვენთვის თავის გაწირვის სანაცვლოდ იესოს საკუთარი ცხოვრება უნდა მიუძღვნათ. ეს მამაკაცთა და ქალშორის ჯანსაღი ხორცინების მსგავსია. ბევრი ადამიანი სიხარულით მიიღებდა გადარჩენის თანხლებსargebel საკუთარი სიცოცხლის შენარჩუნებას რომ შეძლებოდა. საინტერესოა რომ ისინი ღვთებიან თავისი თავის უარყოფის აუცილებლობას რომ ღმერთს გახვნენ მაგრამ ფასის გადახდა ეძნელებათ ისინი გულწრფელები არიან ღმერთთან და საკუთარ თავთან ერთი მეზობელი მყავდა პიროობითად კეভিন სუზოდებ რომელიც ზემოხსენებულ ადამიანთა კატეგორიას ეკუთვნოდა იგი ჭიდაობის მსოფლიო ფედერაციის წევრი სპორტმენი ერთ-ერთი ვარტკლავი გახლდა ის და მისი ოჯახი ჩვენგან სამი სახლის იქიც ხოვროვდნენ როცა ისინი პირველად გადმოვიდნენ ჩვენ სამეზობლოში მხოლოდ კევინი გააფრთხილა ჩვენ შესახებ ცოტა აღირებულები არიანო Randenime thuissemde intensiuri paniki şetevisgan gatanjuli khali danebda da Lizas mklavebshi akvitinda. Am shemtkhoevam Lizas mastan urtierdobis kari gaougo da manats iesos sakhareba gaouziara. Moçidavisolma dideduli gadarchena miigo. Mokle khanshi mathmaormabiçmatz iesos miuzgnats khovreba. Tandatan ertmenits upro da uakhlovdit ojakhabit. Meda Kevinni kargi megobrebi gavkhdit. Ertat beurdros watarebdit. Ertmenits khshira turekavdit da kalatborts. Balakhis hokeyis da golts tamashobdit chvens biçevtan ertat. ერცა გამოს ღმერთმა მაჩვენა რამოდენიმე მოვლენა, რომლებიც კევინის ცხოვრებაში მომხდადა. უკვე გვიანი იყო საღამოს 10 საათი, მაგრამ მასთან ლაპარაკის საჭიროებას გრძნობდი. როცა ის კართან მოვიდა, სამი საკითხის შესახება დაველაპარაკე. თუ რა უნდა მომხდარიყო მის ცხოვრებაში მომდენო 9 თვის განმავლობაში. სამივე მოვლენა ნამდვილად მომხდაა. ვფიქრობდი რომ კევინი ახლავინც მიუძღვნ인다 ცხოვრებას იესო ქრისტეს, მაგრამ ზგავსი არაფერი ყოფილა. მერઠવા ხუთი თვის შემდეგ სხვა მოვლენა მაჩვენა, რაც კევინის ცხოვრებაში უნდა მომხდარიყო. ისე ველაპარაკე მას ამის შესახებ. ამჯერად უფრო შორს წავედი. კეভিন ხომ დაინახე როგორ ახსრულდა ღვთის მიერ წინასწრანადქომის 3 რამ შენ ცხოვრებაში. ნატელია რომი გიგეძახის. რატომ არ უძღნი მას შენ ცხოვებას? კევინი 6 ფუტისა და 4 ინჩის დაახლოებით 195 სანტიმეტრის სიმაღლის გახლდა და 240 ფუნts, ანუ 180 კილოგრამს იწონიდა. აქედან მხოლოდ 4% იყო ცხიმი. ისეთი გარეგნობა ქონდა რომ დაგაბრტყობდათ. man sem undan gadmomkheda da mitchra imitom rom vitsi rasaphasuris gadakhta momits's vitsi rom mas unda miuzgra mteli chkhovreba da davemortchilo meki arinda chemichkhovrebis tsesis mitoveba shemdeg man da amada jon chvens organizatsia she ertitsnobili mochidavea igi ambobs rom zetsidan shobili kristianiia da igive sa televizio programash gamoivida sadats chen interviu chamogartves miuchedava tamisa vitsi rom narkotikeps iqenobs da skesobrevi chkhovrebat moutsesrigebeli aks moitsa ra rit gan chkhovdeba is chemgan უბრალოდ მე არ მინდა მსგავსი თვალთმაქცი ვიყო. ჯობს დიდების მწwrapperElზე ცხოვრობდით და თამხლები ოპერატესობით დავტკდებდე, ვიდრე ყalبي ქრისტიანობის ფასად სამოებაფარო. განადგურებული ვიყავი კევენის ნათქვამით, მაგრამ ის ერთადერთი არ არის. უამრავი ადამიანი დადის ეკლესიაში, იესოს მხსნელს უწოდებს და თავს ღვთის შვილად მიიჩნევს, მაგრამ მის უფლებას არემორჩილება. არიან კი ისინი გადარჩენილები? შესაძლებელია თუ არა რომ ეკლესიაში იყვნენ მოციქულები, რომლებიც სინამდვილეში ღვთის შვილები არ არიან. იესო მასშინდელს წინამდგომლებს განუცხადა. why თქვენ წIGNობრებოდ და ფარისეველნო თვალთმაქცნო რომ შემოიвлиძღოთ და ხმელეც რათა ერთი ვინმე მაინც მოაქციოთ და როცა მოაქცევთ გეენიზეთ გადააქცევთ თქვენ ზე უარესად მათეს 23 ე თავი მე15 მუხლი იმის თქმა არ მინდა რომ დასავლეთის ეკლესიების ყველა წინამძღოლი გეენიზზია და მაინც მინდა გიითხოთ რა სახის მოციქულებს შობს თქვენი ეკლესიები ქთვისმაძიებელთათვის თავის უარყოფის საჭიროების დამალვის შედეგადი გახლავთ გაუმჯობესებული ცხოვრების სტილი და ამქვეყნად ზეციური ცხოვრების დაპირება როგორც კი წარმოიქმება ცოდვილის ლოცვა ახალთმოქცეული სინდისი მაშინვე შვდება თეორიულად ასეთი ადამიანები ღვთისგან შორს არ არიან ისინი თანამორწმუნეთა თემსეკუტნიან და საერთო უღელსი ზიარებენ რაც შეეხება გარეგნულ სიკეთეს ისინი ღელავენ სოციალური უសមართლობის მსხვერპლთა ღარიბთა და გაჭირვებულთა გამო და ზოგჯერ მონაწილეობენ კიდეც მათზემზრუნველობაში Амас дауматес мотивациии სამძრავის სწავლლებების მოსმენის და ზეცაში მოხუდრის დაპირებების პრივილეგია და თქვენ მიიღებთ მეტად მიმზიდველ პაკეტს, რომელიც სარგებლობасაც მრავალე ისურვებდა. საინტერესო ეს მოციკულები გადარჩენილები არიან თუ მოტყუებულები, რაც მათ კიდევ უფრო გაუძნელებ სიმართლის მოსმენას. იქნებ სწორედ ამგვარი ხადაგება წარმოშობს მათ ეს сахарების მეშვიდე თავში ნახსენებ გასაცდენილ მოწმუნეებს, რომლებიც ისოსგან მოისმენენ გამშორदित араზდროს მიცვნიხართ თქვენ. არის ეს ის გზა, რომლითაც იესო დაღუპულ ადამიანებთან მიდის? მოდი დაუბრუნდეთ მდიდარ ახალგაზრდა წინამძღოლს, რომელიც ნახსენებია როგორც მდიდარი მთავარი.randomime წლის წინ კონფერენციაზე სიტყვით გამოვედი ასეულობિત მწقمსის წინაშე, რომლებიც შეერთებული შტატების უდი და ეკლესიებს შემოგვანალობდნენ. ამჯგუფს ვკითხე, წარმოвидგინოთ, რომ იესოს ახალგაზრდა მთავარი უახლოვდება. შეიძლება დაინახოთ როგორ გადმოდის იგი Rolls-Royce-ის ეტლიდან Armanis Mosas Khamit და Rolex-ის მზის საათით მაჯაზე. მას რამდენიმე პირად იმხლებელი უკან მოხובה როცა ის იესოსკენ მოემართება. ჭაბუკი ცივი, თავშეკავებული, ცოტაოდენ ქედმაღლური ხმით პასუხობს. კეთილო მოძღვარო, რა უნდა გავაკეთო რომ საუკუნო სიწოცხლე დავემკვიდრო? შეგიძლიათ წარმოიდგინოთ მსგავსი სიურაცი დღესდღეობით, სამწუხარო თmatched მომრავლლესობა მხელიას წია თანხმობის ნიშნად. წმინდა წერილიკიასი არგად მოხსს განვაცხადმე. შემდეგ ამ ამბის მომცველი ეპიზოდი წავიკითხე. Taseroṁ gamovi da vigats katsma mirbina, mukhli moiqara miscinashe da shevedra. Ketilo mozgvaro, raunda gavaketo rom sauknos izotskhle davemkvedro. Markozis sakharobis miathe tavis 17e mukhli. Amkatsma uamravi khalkhis cinashe mirbina Iesos-tan. Mukhli moiqara da shevedra rom es stavlebina, rogorunda mogtsheuli qo gadasarchinat. Mashi aravitaris yamaqi archans. Fikro phambis gargzelebis sauketeso twalsatschinoeba aseti ikneboda. Ertert cinamzgols, didis enis meore mkhares dadgamavtkhove. შემდეგ მისგან გავქანდი მთელი სი Strafit და როცა რამდენიმე ნაბიჯი დავრჩა მასთან მისასვლელად მუხლებსე დავემხე. მისი პერანგის ბოლოს ჩავებღაუჭე და თან ხმამაღლა და მთელი გრძნობით ხეხვეწებოდი. რა გავაკეთე რომ გადავრჩე? რა გავაკეთე რომ საუკუნო სიცოცხლე დავემკვიდრო? აკამდე არ ჩემს პირად ხორევაში და არც მსახურებაში არ მინახავს ადამიანი მდიდარი თუ ღარიბი, რომელიც გამომედვნებოდა, მუხლებსე დაეცემოდა და შემევედრებოდა. მithari როგორ ვიშვა ხელახლა? Eduardishia akhalgazda martveli entuziazmi da sitrfelit iqos avse. Amrigat ieso mkit khamas, ratom miizodep ketils, arav ina aketili garda ertisagmertisa. Markozis miate tavis 18 mokhli. Rogortsadri aghvnishne eskatsi ieso's ketil ganqobas edzebda, ketili mozgvaris sapatio sakhelis tsodebit. Miuxedavat amisa, ieso mampirferobas garchevis mistvis chveuli unaris chakhshobis sashualeba armitsa. Gadarchena arunda dakninebuli qomdidari akhalgazrdis shepasetit ketilisa da borotis shesakh. მეორე მხრივ, ამ კაც საკმაოდა ოდნობით ხონდა შინაგანი სიწრფელე. მას არც უצდია იესოსთვის უფალიან მეფერწოდebina. მან იცოდა რომ იესოსთვის უფლის წოდებით ზუსტად იმის გაკეთება მოუხდებოდა რასაც მოსთხოვდა. რამდენი ადამიანს აქვს დღეს ასეთი ბუნება. ისინი შესაძლოა იესოს უფალს უწოდებენ, ბიბლიის წმენას აღიარებენ და მაინც, ცხოვრებისეულ არჩევანს, კეთილისა და ბოროტის საკუთარი შეფასების საფუძველზე აკეთებენ ნაცვლად იმისა, რომ გულმოდგინედ შეასრულონ ყველაფერი რასაც უფალი წმინდა წერილში ეთხოვს. ისი ნირიმიან და ამინს ამბობენ ბიბლიურ სწავლებებში, მაგრამ თუ ის მათ საკუთარ მიზნებს არ შეესაბამება, მარტივად გადახაზავენ, რადგან ცხოვრებაში არ გამოადგებათ. მათესмит, მაგრამ სულიწმინდის ნათქვამს არ ითვალისწინებენ. ასეთებს ხშირად გონიათ, რომ მოსმენილი სიტყვა უპრიანია მათზე უარეს მდგომარეობაში მყოფთათვის. მოისმინეთ როგორ პასუხობს იესო კაცს, რომელსაც მთელი გულით სურდა საუკუნო სიცოცხლის მოპოვება. ის ცნებანი, არიმრუშო, араკლა, არიparo, ცრუ მოწმენუი იქნები, ნუ იმრუშებ, პატივი ეცი შენს მამის და დედას, მან მიუგო, მოძღარო ყოველივე ამას სიჭაბუკიდან ვიცავ, მარკოზის მეათე თავის 19 მე-20 მუხლები. იესო მათ იმცნებიდან ბოლო ექვსი ჩამოთვალა, რომელიც ადამიანებთან ურთიერთობას ეხება. დედაрмаჭაბუკმა ენთუზიაზმით უპას უხარო, ყელა მადგანაც იცავდა მთელი ცხოვრება. დარწმუნებული ვარ ასეც იყო. ამ სტანდარტების მიხედვით واسკნი, რომ ის კარგი პატიოსანი და მართალი კაცი გახლდათ. იგი ხასიათი სამკარგთვისებებს ეყრდნობოდა და იმედოვნებდა, რომ ის საკმარისი იქნებოდა ღვთის კეთილგანწყობის მოსაპოვებლად. და მაინც, იესომ წინასწარი განზრახვით გამოტოვა პირველი 4 მცნება, რომლებიც ადამიანისა და ღვთის ურთიერთობას შეეხება. მადგან პირველი ადამიანის უכרძლავდა კერპებისა და სხვა ღმერთების თაყვანისცემის თაყვანისცემას ერთადერთი ყოვლისშემძლე ღვთის გარდა. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ჩვენს ხოლებაში არ უნდა არსებობდეს ისეთი რამ, რაც ღმერთთან მოზიარებობაზე მისდამს სიყვარულსა და მიზვნაზე წინიდგება. ეს ახალგაზრდა არასრულებდა ამწნებებს და არც მოუსურვებია ოდესმე მათის შესრულება. იესო აპირებდა მისი ცხოვრების ისეთი მხარის გამომჟიურებას, რომელიც მას ხელშეუშლიდა კეთილად დაგურგვინებაში. იესო შეხედა მას, შეუყვარდა და უთხრა: "ერთი რამ გაკლია. წადი, რაც გაგვს გარtilde, ღარიბებს დაურიგე და გეკნებას საუნჯეზეცაში. მერე მოდი და გამომყევი." მარკოზის სახარების 10:21 მუხლი. ყურადღება მიაქციეთ რომ იესოს შეუყვარდა ის როგორც არ მოაჩინა მან სიყვარული მდიდარი მთავრისადმი გააფრთხილაიკი იესო მიცოდა რომ დადგeboდა დღე როცა ამკაც კონება იესოს ძალაუფლების ანუ მისი უფლობის მორჩილებიდან გადაახვევინებდა მას უფრო მეტად ახელებდა ჭაბუკის სწორგზაზე დარჩენა ვიდრე უბრალოდ კარგი დასაწყისი ამკაცისთვის ფული დაბრკოლებას წარმოადგენდა ხobebისათვის შეიძლება იყოს შეყვარებული სპორტი საgetElementById-ზე არული ბიზნესი ფილოსოფია განათლება ჭამი სიყვარული ან სქესობრივი მოთხოვნილებები Paktoprivat, šepkolobis lodi შეიძლება იყოს nebismieri ram, rats iESO-ze metat gviqvars da met zalis khmevas vakhmart. Uqvarda tu ara iESO šçabukiise, rom qvtis sitqva gaepartoebina misis sva gatatsebis chasartavat. Da amakhinjja mançeshmariteba, rom mistvis areqeninebina? Rato mar shestavaza tsodvilis loçva imimedit, rom ertkhelas akhalgazda katsi verçkhlis moqvareobas datmobda. Qela pers rom tavi davanebot, is upirvelesi kandidati iqo, romelmac aseti didi interessi gamokhatak gadarchenis saketqhis admi. იესოს მხოლოდ ბადის მოქნევა და სწirdებოდა და უმალვე დაიჭერდა მდიდაр, გულით მომსახურე გამოჩენილ ქრისტიანს. და მაინც იესოს მართლა უყვარდა ეს ადამიანი. მან ჭაბუკს შეშმარიტება მიაწოდა, ძალზე ძლიერი სიტყვა და ამით მისი აღტაცებული და ძალაუფლების მქონე ადამიანის დაკარგვის რისკზე წავიდა. იესომ მას თვალებში ჩახედა და მისი ნაკლოვანება დაანახა და ეს არ იყო დაშურება, არამედ გულისა და გონების მზადყოფნა რომ небеის მიერ ფასად დამორჩილებოდა ნეფეთამეფეს. წარმოუნებული ვარ რომ ამ კაც იესოს ხსნელად მიაჩნდა და ამ შემთხვევაში მისი მორჩილება არჩევिती იყო თუ მისი შეფასებით იესოს რჩევა კარგი გამოდგებოდა მაშინ გახყვებოდა ხოლო თუკი დაასკვნ인다 რომ იესოს რჩევა მისთვის არც ისე კარგი იყო მაშინ თავის გზას დაადგებოდა წარმოგიდგენიათ როგორ უნდა უთხრა გულტრფელმა ძიებელს რომ მას რაღაც აკლია და ეს საუკუნო სიცოცხლის მიღებაში დააფრკოლებს მიუხედავად ამისა თუ ნამდვილად გიყვართ ვინმე ჭეშმარიტება არ უნდა დაუმალოთ თუნდაც ხდებოდეთ რომ იგი უარყოფილი იქნება ბევრი ქრისტიანი და მсахური პირფერობს მსმენელთა მხრიდან უარყოფის შეშით. მათ ძალიან უნდათ რომ მიღებულნი იყვნენ, გულწრფელად რომ ვაღიარო მეც მქონდა ამის სურვილი. ყოველს მოვწუნდი ვისაც ვხდებოდი რადგან ყოველთვის მათთვისაც სასურველს ვლაპარაკობდი. ვერ ვიტანდი ძინააღმ дегенობას და უარყოფას და მინდოდა რომ ყველა ბედნიერი ყოფილიყო. შემდეგ ღმერთმა sinarteleze გამოიტანა ჩემი დაუცველობა და ეგოისტური მოტივები. მან ჩემი სიყვარულის ცენტრი დაmanakha. საკუთარი თავი დაარა ის ხალხი ვისაც ვუკადაგებდი. Kačilebis džops čeşmaritebis tkma vidre kompromizde časula da viğatsis tqvilši darzmuneva. Uketesi adamiani mačeşmariteba moisminon akhla, vidre daijerono svadas svaqerpebis shenarčuneba sheuzliat tavian sxorobashi da ert dres, rotsa zalyan guyani ikneba eldanatsemebma moisminon uplis natkhami. Gamšordit, arasdros misvnixart urjuloebis mokmedno. Akhla davakvirdet antebuli matzieblis pasuxs iesos mier natkams sitqebze, magram shetsuqta igi am sitqebze da danagvlianebuli tsavi da vinaidan ditzali khoneba khkonda. იესო მიმოიხედა და უთხრა თავის მოწაფეებს რა ძნელი იქნება მდიდართათვის ღვთის სამეფოში შესვლა მარკოზის მეათე თავი 22 23 მუხლები ასე რომ ენთუზიაზმით ცავსე კაცი სახში დამწხვრებული წავიდა ო იესო როგور შეგეძლო ასე მოკцева როგორი ანთებული მოვიდა ახალგაზრდა და შენი ნათქვამის შემდეგ დანაღვლიანებულმა დატოვა ახაურობა განა არიცი რომ მაძიებელს პოზიტიური სიტუაცია უნდა უთხრა შენმა საუბარმა და გადაგებამ ადამიანის უნდა აამაღლოს და თავი კარგად აგრზნობის დაर्दით კი არ უნდა აავსოს წმინსო იესო, თქვენს ეკლესიაში დასწრება საგზნოbla თიკლებს, თუ ანთებულ მამაკაცებსსა და ქალებს განსაკუთრებით კი დიდრებსსა და გავლენიანებს ასე მოიქცევი. წადი მასთან და შიარბილეში ნათქვამი. ჭაბუკი უეჭულად მიხვდება სრულ ჭეშმარიტებას მოგვიანებით. აი, სწორედ ამას მოისმენ და იესო დღეს მისი წინამძღოლთა გონდისაგან ან საფჯოს წევრებისგან დასავლურ ეკლესიებში. მას კარგად გაკიცხავდნენ და მისი გადაყენების საკითხს წამოჭრიდნენ. როგორც ბედავს ის შესაძლო უხვის შემწირველის წენინებას რომელიცაც ხელის ერთი მოსმით შეუძლია საბანკო ჩეკის გამოწერა ისეთ თანხაზე რომელიც ეკლესიისquela გასვლით მსახურებას დააკმაყოფილებს ერთი წლის განმავლობაში იგი ერთერთი იმ ადგილი იყო რომელიც ჩვენი მშენებლების ვალს რამოდენიმე მილიონ დოლარს გადაიხ წემსიესოს წარმოდგენაც კი არ აქვს დიდი ეფექტური მსახურების ჩამოყალიბების დინამიკაზე შესაძლოა დაავიწყდა კიდეც როგორ უნდა მოახდინოს ადამიანზე დადებითი ზეგავლენა სასურველია ტონი შეარბილოს და ბიძგის მიმცემი სწავლება წარმოიწqos. განწყობის გამაუმჯობესებელი ხადაგებები, რომლებიც ტვიტ შეფასებას აამაღლებს. საქართველოს იმ დამოკიდებულებას, რაც დასალურ ეკლესიებშია ფევს, ჩვენ ერთგვარ מחეში ვარდგაბმული რომ ახალმოქცეულის მოსაპოვებლად ნებისმიერი რამ გავაკეთოთ და როგორმე მიმდევრები შევიძინოთ. მოვიგონეთ სხვადასხვა საშუალებები თუ როგორ შევინარჩუნოთ დასწრება ეკლესიაში. მოძებნოთ მიმდევრები ტვიტერზე, გავზარდოთ თაყვანისცემელთა რიცხვი Facebook-ზე ან ხალხს ჩვენი ბლოგები წავაკითხოთ. ეს რააფერია თუ არა გზავნილი ღვთისთვის რომ ჩვენი სიბრძნე მისასწობს აქ საქმე გვაქვს არქევანის გაკეთებასთან კარგისა და მისაგების სასარგებლოდ და არა ღვთისთვის სასურველის სასარგებლოდ ერთი რამ სწორია საჭიროა ხალხისთვის მოწოდება რომ ქრისტეა ერჩიონ მაგრამ ეს არქევანი წეშმარიტებას უნდა ეფუძნებოდეს უნდა გავაცნობიეროთ რომ ღმერთს არასდროს მოუტხოვია ახალი აღთმის სიტყვის გაფართოება და იმ ხალხისთვის საქმის გაადვილება რომლებსაც ჯერ კიდევ დამოუკიდებლად სურთ გადარჩენის მოპოვება სულით ხსნა კეთილისა და ბოროტის შეცნობის ხით, ანუ ჩვენი შეფასებით არ მიიღება. იგი მხოლოდ სიცოცხლის ხე შეახვთის სიტყვის თანახმად. სხვა საყვარლები და კერპები მიტოებულonda იქნენ. ისევე როგორც ხილის ხოვნისა და თანხმობის შემთხვევაში, ხალის სხვაკაცთან ურთიერთობას უნდა დაემშვიდობოს. ესო უფლат უნდა მიიღოთ და არამხოლოდ მხნნელად. ეს არის სიცოცხლის ხე. ახლა განვიხილოთ თუ რა გააკეთა იესომ დიდარინ თავрис წასვლის შემდეგ. იესომ მიმოიხედა და უთხრა თავის მოწაფეებს: "რა ძნელი იქნება მ დიდრებისათვის ღვთის სამეფოში შესვლა. მოწაფეები განაცვიფრამის მას იყობებმა. იესომ კი კვლავ მიუგო მათ და უთხრა: "შვილებო, რა ძნელი იქნება ღვთის სამეფოში შესვლა მათთვის, ვინც სიმديدრაზეა დანდობილი. მარკოზის სახარებაში მეათე თავის 23-24 მუხლები. ერთხელ ამონაკვეთს ورჩევდი და სულიწმინდამ ერთ მნიშვნელოვან მომენტს მიაპყრო ჩემი ყურადღება. წარმოвидგინე როგორ მიდის დამწუხვრებული და თავჩაქინდრული ახალგაზრდა და თავისერში პატევდებული მтоварი. მივხვდი რომ უფალი არ გაეკიდებოდა, მხრებში ხელს არ ჩავლებდა სათქმელად. ერთი წუთით დამიცადე მეგობარო, მინდა சாலომონის ციბზნა შეგახსენო. მანი გავთამე 19 თავში დაწერა ღატაკის מצალობელი უფალს ცესຂაძლევს და ის გადაуხთის მას მისი კეთილი საქმისათვის მე გითხარი რომ უნდა გაგიყიდა ყველაფერი რაც გაქვს და ღარიბებისთვის დაგერიგებინა მაგრამ გახსოვდეს იგავების תנחמת უფალი გადაგიხთის მათი დახმარებისათვის არა მარტო აგინაზღაურებს არამედ იმაზე 100ჯერ მეტს მოგცემს რაც გაეცი ეს ახალგაზრდა მთავარი სავარაუდო კარგი ბიზნესმენი იყო. ამრიგად იესოს მისის შესაძლო პარტნიობის შესახებ რომ ეთქვა, იგი ამ უპირატესობით დაინტერესდებოდა და ეტყოდა მართლა. ამ შემთხვევაში იესოს შეეძლო ეთქვა: "დიახ, ახლა ხომ ხედავ, რომ შენთვის უფრო დიდი კურთხევა მინდოდა ფაქტობრივად ფინანსების მთელი მოსავალი. შენ არა მარტო ამ პატარა საზოგადოების, არამედ ერის უდიდასი კაცი გახდები." ამ მომენტისთვის კაცი სიხარულით გაყვებოდა იესოს. თუ <m> ეს სიტყვა სწორედ ასაგვეუბნება რომ გაცემული მოგვეცემა ისევე როგორც მიწადმოქმmets ubrundeba dathesilze gacilebit didi mosavali escheshmariteba mtauris tsaslis tanave damtkitsda ratgan gaognebulmada kitkhovit tsavse petrem dzlivs zarmotkoa aha chven qvelaperi miwatovet da shen gamokrevit utkhramas iesom cheshmaritad geubnebit kven არავინ არის რომ ჩემი გულისათვის და сахарების გულისათვის მეატოვოს სახლი, ან ძმები, ან დები, ან мама, ან დედა, ან ძოლი, ან შვილი, ან ყანა და ასილათ არ მიიღოს ახლა ამჟამად. სახლები ძმები, დები, მშობლები, შვილები და ყანები ამ დევნასთან ერთად, ხოლო მომვალსაუკუნეში საუკუნო სიცოცხლე. მარკოზის сахарების მეათე თავის 28-დან 30-ე მუხლის ჭათulit. იესოм გადახედ ამათ რომლებმაც უკვე მიატოვესquelaფერი რომ მას გახკოლოდნენ და თქვა თქვენ ასჯერ მეც მიიღებთ ვიდრე ამ ცხოვრებაში დათმეთ სახელსა და მიწებს დევნასთან ერთად ხოლო მომავალში საუკუნო სიწოცხლეს რატომ არ თქვა იესომ ეს სიტყვები ან სოლომონის იგივე მაშინ როცა მდილარი ჭაბუკი გულითევედრებოდა და საუკუნო სიწოცხლეს ეთხოვდა რატომ ჩანს ეს თითქოს ჭაბუქს ეს ინფორმაცია დაუმალა ასოხი მარტივია იესოს араზდროს გამოუყენებია 13აფოს ქურთხევას შეღავათების საზღაურიან რაიმესargebeli ხალხის მისაზიდათ რომ მას გახყოლოდნენ როცა მან პეტრეს, იაკობს, იოანეს და სხვებს მოუწოდა უბრალოდ თუთხრა გამომყევით იესოს არ უთქავს გამომყევი და მოხ xem ქურთხევას მშვიდობას, წარმატებას, უკეთეს ხორებას და კიდევ უფრო მეც იქ არ ყოფილა გამომყევი იმისთვის რისი გაკეთებაც შემთვის შემიძლია ეს იყო გამომყევი იმისთვის ვინც ვარ მე ვარ იესო ქრისტე შენი შემოქმედი უფალი და სამყაროს მეფე Петрес, Якобыс, Иоаннес და Андრიას მოწაფეობის მოტივი ფული რომ ყოფილიყო, ისინი არასდროს მიატოვებდნენ თავიან საქმიანობას. ის დღე, როცა მეთეوزეობა მიატოვეს, მათი კარიერის ყველაზე მომგებიანი დღე იყო. მადლობა იესოს, რომ მათ თევზებვით გადაავსებული ორი ნავი მიიღეს. მაშინ მოწაფეებს წარმოდგენა არ ქონდათ ასმაგათ მეტის აღთქმაზე. ამ დღეს პირველად გაიგეს ამის შესახებ. მათ მხოლოდ ისიც ოდნენ, რომ იესოს სიცოცხლის სიტყვები ჰქონდა და ამის გამო ყველაფერი მიატოვეს. ფული არ იყო გადამწყვეტი ფაქტორი. მერティ араზდროს მოითხოვდა სრულ ყofilებას ადამიანისგან იმისთვის რომ იესოს გახყოლოდა მას პიროვნების მხრიდან ნების გამოხატო და ღვთის მორჩილებისათვის თავის მიზვნა ინტერესებდა შესაძლოა ამ ახალგაზრდა მთავარს პეტრეზე დახვეწილი ხასიათისთვისებები კონდა მიუღედავად ამისა პეტრე მზად იყო გაეკეთებინა ნებისმიერი რამ რასაც იესო მოსთხოვდა იესო ახლაც ამას გულისხმობს როცა მოგვიწოდებს მივატოვოთ ყველაფერი და მას გავყვეთ როცა ის უფლათ მივიღი 1979 წელს ღმერთმა მაშინო მსახურებაში გამემახვილა ყურადღება. მან კანადათ მშენებლობის ფაკულტეტზე სწავლობდი პერდიუს უნივერსიტეტში. როცა დეკანისიაში უნივერსიტეტის ჩოგბურთის გუნჩი გახლდით და საომავად ჰარვარჩი ვაპირებდი სწავლას, მაგარ გოგოზე დაქორწინებას და კორპორაციული გაყიდვების ან მენეჯმენტის სფეროში დამკვიდრებას. მსახურებაში არაფერი მესაქმებოდა. ყველა ის ღვთისმსახური, რომელიც academenach chemia azrit, სხვა არაფრისთვის იყო გამოსადეგი ცხოვრებაში. ასეთები სუნიან სახელფში ცხოვრობდნენ და უცნაური შილები ჰყავდათ. თავადმე 3000 კაციან galaxy გავიზარდე და ასეთი იყო ჩემი შეზღუდული წარმოდგენა მსახურებაზე. араსდრო შეוחედრივარ და მისაუბრეა კარტმსახურთან. ვიცი რომ ასეთი ბევრია. ერთხელაც ჩემზე სულიწმინდა გადმოვიდა საეკლესიო ღვთის მსახურების დროს და მითხრა: „ჯონ, მე შენ მსახურებისთვის მოგიწოდე, რას აპირებ ამასთან დაკავშირებით?“ ასე გავიფიქრე, ჩემი ოჯახი უარ სიტყვის ჩემზე, რადგან ისინი კათოლიკეები არიან. ისედაცასრულებს ხოვებას, როგორც ყველა სხვა მსახური, სიგარীবესა და სიბინძურეში და მაინც ღვთისად მიმორჩილებამ იმძლავრა ჩემში, თავი ჩავხარე და ვილოცე. დიახ, უფალო, დაგემორჩილები და ვიქადაგი, فرادات არ უნდა დამიჭდეს. წავალ, სადაც გამგზავნი და ვიტყვი იმას, რასაც ბაგეში ჩამიდებ. ამ გადაწყვეტილების რეალური განხორციელება სრულიად არქავ და იმას, რაც машин წარმომედგინა, მაგრამ ღმერთ შემთვის არაფერი უჩენებია. მას სੁਰდასდოდნოდა მზად ვიყავი თუ არა ყელაფრის მისატოვებლად თუ შეისწავლე პეტრეს პავლეს და სხვა მოწაფეთა მსახურებას საქმეთა ციგნიდან დაინახავთ რომ მათი გადაგება ზუსტად შეესაბამებოდა იმას რაც იესო მდიდარ თავარს უთხრა დღეს ჩვენ გადავოხვიეთ ამ გზიდან სწორედ ეს არის ფესვური ის გამოც ამერიკამ სულიერ სფეროში კрахიგანიცადა სწორედ ეს არის მიზაზე ბევრი შეხედულებისა რომ ღმერთზე ეკუთვნის რაც სიנამდილეში ასე არ არის ჩვენ უნდა დავუბრუნდეთ იესოს ઉપلوებას რომ სწორი საფუძველი გქონდეს ჩვენ ისევ არასწორი ხისნაყოფს ჭამთ ის რაც კარგი სახით მოდის საუკეთესოსგან გutcnowს ღვთის მრავალ დიდებულ კურთხევას გამოაკლდით იმის გამო რომ წმინდა წერილის თვალსაზრებით გამართული ხადაგება საზოგადოებაში მოთხოვნადი სიტყვით ჩავანაცვლეთ მოდი პაティოსნა თვაღიაროთ რომ ის ახალგაზრდა და მდიდარი მთავარი ჩვენს თანამედროვე ეკლესიაში ბრჭყალებში გადაrchenას აუჩილებლად მიიღებდა მერე არც თუ ისე დიდი ხნის შემდეგ საპაティოს წევრათაც მიიჩნევდნენ და საეკლესიო საბჭოში ადგილსაც შესთავაზებდნენ ეს მეტისმეტად ხშირად გვთავაზობს ეკლესიას საზოგადოებას გადარჩენის კარგ სიტყვას ქრისტეს უფლობის ხაზგასმის გარაშე. მოდით მადგამო რომლებიც ჯერ არ მოუტқуებიათ, ვინც ხვა შემთხვევაში ერთ დღესაც გაიგონებს საბედისწერო სიტყვას გამშორდით, ეკლესიის სიძლიერის და ღვთის კურთხევებში ჭეშმარიტ და დარჩენილი ხალხის გამო მივატოვოთ ჩვენი არა ადეკვატური ეგრეთწოდებული კარგი სახარება და დავუბრუნდეთ სიცოცხლის ხეს. გადარჩენის ბიბლიურ სიტყვას.